მოკლედ არც წარდგენა ჭირდება, არც მოფერება, არაფერი. დაინახავთ თუ არა შეიძლება თქვენ მან ტელევიზორთან შემოკრათ ტაში. მარიამ ელიეშვილი, მარიამ, მოდი ჩემოსაყვარელო ადამიანო. როგორ ახარ? Კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? გადასარევად. მოკლედ დღითი დღე ლამაზდები. დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის. რას გვიმღერებ? პირველი ალბომი გამოვიდა ერთი თვის წინ, რომელსაც ჰქვია სახელად ველოდები მზეს. ამ ალბომში არის შეტანილი ცნობილი კომპოზიტორების სიმღერები, ასევე ხალხური სიმღერები, რომლებიც გადაკეთებული გვაქვს და ახლა დღეს ვიმღერებ ბატონ კახაცაბაძეს. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რომელმაც მისი მამამისის ბატონ გოგიცაბაძის სიმღერა მაჩუქა. სიმღერა სახელად დებით მზე ჩადის, მისი ტექსტის ავტორი კი გახლავთ ქალბატონი დოდო გუშიანი. მზე ჩადის, სიცივი ჩემქრთალი დნებადა. ინება ღრუფლებში მიდიხარ, მიდობებ სიცივესთან, მიგაქცით ქუდან უგეში. მზე ჩადის, მწუხარე ანაგებით რეკავე, საღამოს ძაღლები ავსებე, ლოდინის ფიალას ტუმილში და ხურილი ძამები. ერთმანეთს დაგვათვობს, სიცივე ფიფქება დრო გავა, ორივე მიუხვდებით ვინანებს და ქვიან იქნება. მიდიხარ, ძნელია უშენოდ ფიქრები, თუ ხილი ლოდინი და როგორც დაჭრილი რემი და კარგულ მეგობარს მოგდირი. ანსამბლი მეტეხი, რა ნინა, მოგესალმებით.